ეხლა ვაკეთებ შეკვეთას და უნდა გაჩვენოთ რას ვიწერ ზოგადად და რეები გამოვწერე, რამდენი ქულა გავაკეთე, იმიტომ რომ არაერთი ადამიანი ამბობს, რომ აი ქულების გაკეთება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ მიუყვეთ. როგორ გავაკეთოთ ქულები? მოკლედ მე ეხლა სახლში ყველაფერი დამიმთავრდა თქო რომ გითხრათ, არა, მაქვს რაღაცები, ანუ ყველაფერი არ გამომიწერია ესე რომ ვთქვათ. ეს არის ჰაერის გამწმენდი, ანტითამბაქო. ეს არის უნიტაზის საწმენდი. შემდეგი, ეს არის შუშების საწმენდი მაქვს, ეს შუშების, პრინციპში შუშებზეც გამოიყენება, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი რემონტის შემდეგ. აი, რემონტის შემდეგ წებოვანი ლენტი რო რჩება სკოჩ წებოვან მასას ძალიან კარგად აშორებს, ასევე ციმენტს და ნუ მოკლედ ყველაფრისთვის გამოგადგება დამიმთავრდა. ასევე ავტომობილები იწმინდება ძალიან კარგად, მაგალითად იმის ნაძვის წიწვის ნაღვენთები და რაღაცა ესეთები, ფეკალიები და ჩიტების ყველაფერს კარგად წმინდავს მოკლედ და ამიტომ დამიმთავრდა და გამოვწერე, ძალიან კარგად ვიყენებ. ეს არის არომატიზატორი რეცხვისას, აი სამნაირი გვაქვს, მაგრამ მე ამას ძალიან კარგად ვიყენებ, გამოწერილი მაქვს ორი ცალი. შემდეგი არის მათეთრებელი ბავშვთან და ეს კორეული სერია ძალიან მომწონს. გამოვწერე, ამას მოყვა თავისი კოვზი. ეს არის ჭურჭლის ჟელე, რომელსაც მე ვიყენებ და ეს შეუცვლელია ჩემთვის. ერთი ცალი მაქვს დარჩენილი, ანუ ერთი გახსნილი და ერთი გაუხსნელი, მაგრამ ექვსი ცალი გამოვწერე, ამას ყოველთვის ბევრს ვიწერ. გასქურების საწმენდი გამოვწერე, ცოტა მაქვს, მაგრამ შევამატებ, არ მიყვარს ბოლო წუთას რო უკვე აღარა მაქვს ორი ცალი ეს გამოვწერე. ეს არის ჩემი შვილისთვის იღლიის დეოდორანტი, ასევე ჩემი შვილისთვის ქერტლის და ისა თმის თვენის საწინააღმდეგო შამპუნი, ეს კვირაში ერთხელ არის გამოსაყენებელი. აი რაღაც აქციით არის, მაგრამ მე აქციით არ ამიღია, იმ კონცენტრატთან ერთად, მაგრამ ეს არ მინდა. გამოვწერე კბილის პასტები, ანუ ჩემ შვილს თავისი ედოს, მე ჩემი. ეს არის შამპუნი, ეს არის 3 პლუსი ბავშვის შამპუნი, ისა კბილის პასტა. საბავშვო, უი, ეს კრემი ყოფილა, კბილის პასტაც მინდა კიდე, აი, გამომრჩა. ეს არის ქაფი, ეს არის სველი სალფეტქი, ხელსახოცი ბავშვებისთვის, ესეც 3 პლუსიდან არის. ეს არის საბავშვო შამპუნი, კბილის პასტა მექნება ჩასამატებელი თუ არა მაქვს. ეს შამპუნიც უნივერსალურია, ძალიან მომწონს და ბირკავას ბალზამი, ესეც ძალიან კარგია, ბირკავა სამკურნალო თვისებებით გამოირჩევა. აი ეს ლამინერების შამპუნი არის ძალიან კარგი, რაღაც ორი დაბანა დამრჩა და შევამატე. მერე ჰიგიენური საფენები და მე გავაკეთე ეხლა 185 ლარის შეკვეთა. ეხლა გაჩვენებთ რამდენია, აი ნახეთ თუ ჩანს, მივიტანოთ ახლა 185 ლარის და 78 თეთრის არის ეს ფასდაკლებით. იმიტომ რომ ჩემი ფასი, ანუ კატალოგის ფასი არის 250 ლარი და 45 თეთრი. აი აგერ ჩანს. ნუ შეკვეთის გაფორმების საკომისიო 3 და 32, მაგრამ ჯერ არ ვაფორმებ. მოდი გადავხედოთ კიდე. რაიმე ხო არ გამომრჩა საბავშვო კბილის პასტა მინდა. ხო, აი აქ არის ჩემი აქციები, რომელიც მაქვს დამატებით, მაგალითად როგორც VIP კონსულტანტი, კუპონები და ბარათები, რომელიც გასულ კატალოგში მოვაგროვეთ და ეხლა დავამატოთ ჩვენ ისა რა ქვია. საბავშვო კბილის პასტა. ეს იქნება ბავშვებისთვის, აი ეგერ, პირდაპირ გადავალ, არ მჭირდება ისა რა ქვია. კატალოგში შემიძლია არტიკული მოვძებნო, მაგრამ ასე უფრო მარტივია, იმიტომ რომ ნახეთ ყველას ვხედავ. გამოვწეროთ 3 პლუსი მარწვის არომატით და გადავხედოთ სიახლეებს, რა გვაქვს სიახლეები, რამე ხო არ გამომრჩა, იმიტომ რომ ყველაფერი არ გამომიწერია და შეიძლება რაღაცეები დაემატა. აი ეს პომადები გამოწერილი მაქვს, თქვენთვის არ მიჩვენებია ჯერ და აი ეს ტუშიც გაჩვენებთ აუცილებლად. აი კოქტეილები გამოჩნდა, რომელიც არის ცილოვანი კოქტეილი კოლაგენით და ცხიმების წვის კომპლექტით. მოდი მარწვის არომატით ავიღებ, მარწვი მიყვარს მე ძალიან. და აი გამომივიდა მე ეხლა უკვე, ანუ 40 პროდუქტი მაქვს კალათაში. აი, სულ რაღაც, რა თქმა უნდა, თანხა დაემატა წეღანდელთან შედარებით. იმიტომ რომ ნახეთ, წეღან 250 ლარი იყო, ეხლა 357 ლარი და 17 თეთრია და ჩემი გადასახდელი არის 264 ლარი და 92 თეთრი, შეკვეთის გაფორმების საკომისიო დაემატა მხოლოდ, ანუ 5 ლარად და 30 თეთრად სააგენტო პუნქტს მიეწოდება ეს. და 54 ქულა გავაკეთე და 270 ლარი მექნება გადასახდელი. დანარჩენი, რა თქმა უნდა, არის ესე ვთქვათ, მოგება. ანუ ჩემი დანაზოგი. ეხლა რისი თქმა მინდა? აქ ჯერ კიდე არა მაქვს მე ყველაფერი გამოწერილი, ხო? აი რაღაცეები შეიძლება მინდოდეს, მაგალითად, მოვლაში, ეხლა სუნამოები მაქვს, დეკორატიული კოსმეტიკა მაქვს, თმის საღებავები ეხლა ხანს გამოვწერე. ანუ ეს ყველაფერი, იმიტომ კი არ ვიწერ, რომ მე ქულა მქონდეს, ეს ყველაფერი ისედაც გვჭირდება ყველა ადამიანს სახლში და მაგალითად მაქვს არომაზეთები, დიფუზორი მაქვს უკვე და ესე შემდეგ და ესე შემდეგ და ეხლა კიდე მომინდება ზაფხული როგორც კი დათბება, ახალი. მზის დაცვა, ანუ მზისგან დამცავი დეპილაციის კრემი, რა ვიცი, გვიმთავრდება ხოლმე. ეხლა არ გამომიწერია მით უმეტეს სახის კრემები, იმიტომ რომ მაქვს. მოკლედ, ძალიან მარტივია შეკვეთების გაკეთება, რაღაც ქულების მოგროვება და თუნდაც არც ვაგროვებდეთ ქულებს, ჩვენ ხო სახლში ისედაც ვყიდულობთ ამას. უბრალოდ მე არ დავდივარ მაღაზიებში, აი ამასაც რაღაც აქცია აქვს. პროდუქტ. ანუ 32.18 მექნება საჩუქრად, რადგან შევიძინე ეს ბავშვის კბილის პასტა. მოდი დავამატოთ 32.18 და ვნახოთ რა არის. 32.18. სველი ხელსახოცი, ესე ჩემიჯდება 10 თეთრად საჩუქრად. რატო საჩუქარი? მოკლედ ნახეთ, ძალიან ის არის, რა ქვია. ისედაც ხო უნდა იყიდოთ ეს ყველაფერი და იყიდით აი აგერ ჩვეულებრივად ძალიან კარგად და გვარიანად. მოკლედ დარეგისტრირდით და გამოწერეთ თავად. მე კი გავაგრძელებ შეკვეთის განთავსებას, რადგან ვიდეო ძალიან დიდი გამომივიდა.